სუვერენიტეტი ევროკავშირის წევრობის სანაცვლოდ მოლდოვაში გაკეთებული განცხადებები დღეს პოლიტიკური შეფასებების თემა იყო თბილისში. მმართველ გუნდში ამ შემთხვევაშიც გარე აქტორების გავლენებზე მიუთითებენ. პრეზიდენტის შემდეგ მოლდოვას პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ როგორც მოქალაქე ის რუმინეთთან გაერთიანების მომხრეა და როგორც პრემიერ-მინისტრი ვალდებულია შეასრულოს მოლდოველი ამომრჩევლის ნება. როგორც ქვეყნის მთავრობის მეთაური ის აპირებს მიჰყვეს მოქალაქეთა უმრავლესობის სურვილს, რომლებმაც ხმა მისცეს ქვეყნის ევროპულ ინტეგრაციას. მისივე განცხადებით ამ ეტაპზე მოლდოვისთვის ყველაზე დიდი გამოწვევა ქვეყნის უსაფრთხოებაა. მაყურებელს შევახსენებ, რომ რამდენიმე დღის წინ მოლდოვას პრეზიდენტმა მაია სანდუმ განაცხადა, რომ ქვეყნის რუმინეთთან გაერთიანებას მხარს დაუჭერდა. ეს არის უმძიმესი სანახავი, როდესაც დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოს პოლიტიკური ხელმძღვანელობა, პრეზიდენტი, პრემიერი საუბრობენ იმას, რომ ისინი დათმობენ სუვერენიტეტს, გაერთიანდებიან სხვა უცხო სახელმწიფოსთან და ამ ყველაფრის ერთადერთ მიზანს, როგორც ჩვენ ხვდებით, არის ევროკავშირში გაერთიანება. ეს არის ის უმძიმესი მოცემულობა, რომელიც კორუფციაში ჩაფლულ მოლდოვასთან მიმართებით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ და ეს ყველაფერი ეს ქვეყანა ამ დონემდე მიიყვანა იმ მდარე ფსევდოლიბერალურმა პოლიტიკამ, რომელიც გარე აქტორების ხარდაჭერით და არა მოლდოვის მოსახლეობის სურვილით ხორციელდება ამ ქვეყანაში. შოკის მომგვრელი არის, როდესაც ქვეყნის პოლიტიკური ლიდერი პირდაპირ ამბობს, რომ მზად არის ჩააბაროს თავისი ქვეყნის სუვერენიტეტი, თავისი ქვეყნის დამოუკიდებლობა, თავისი მოსახლეობის იდენტობა. ჩვენთვის ყოველად მიუღებელია. ყველაზე კარგი მაგალითი, რომ პატარა ქვეყანას შეუძლია გადარჩეს. ეს არის საქართველოს, ჩვენ გვაქვს 3000 წლოვანი ისტორია და დღემდე შენარჩუნებული გვაქვს ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ჩვენი იდენტობა და დღეს ვართ ისეთი დამოუკიდებლები და სუვერენულები, როგორც არ ყოფილვართ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. წარმოშობს ეს თავის შეკითხვას. რა მიიყვანა აქამდე მოლდოვა? ჩვენ არა გვაქვს იმის განცდა, რომ არაკომპეტენტური განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა ან პრემიერ-მინისტრმა, მაგრამ ამ განცხადების უკან უნდა გადავიხედოთ რა ხდება. ესე იგი უმძიმესი მდგომარეობაა შექმნილი. რამ შექმნა ეს უმძიმესი მდგომარეობა და რა მიმართულებით უნდათ განევითარებინათ საქართველოში პროცესები და კიდე რას ლამობენ საქართველოში, რომ განავითარონ რა პროცესების განვითარებას ფიქრობენ კონკრეტული ძალები, რომლებსაც ესე ადვილად დამორჩილდა მოლდოვის ხელისუფლება.